გინდა მე 375 დაჯვენი ნგება? მაშინ ეს ვიდეო ნამდვილად შენთვის არის. დაჯექი მყუდროდ, მოიმარჯვე სასმელი, მოიმარჯვე სასუსნაო და უყურე ვიდეოს ბოლომდე. ძალიან ძალიან ბევრი ინფორმაციას გაიგებ, რაც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო იქნება. გამარჯობა, მე ვარ გიორგი გელაშვილი, გელაშვილი პერფორმანსი და თქვენ უყურებთ ჩემს არხს. დღევანდელ ვიდეოში ხმათა უმრავლესობით გაიმარჯვა BMW 325-ის ისტორია. ამ ვიდეოში მე ვისაუბრებ BMW N54 ძრავის შესახებ, ანუ BMW 325 N54 ძრავის შესახებ, რომელიც არის ძალიან პოპულარული საქართველოში და ყოველდღე უფრო და უფრო მეტი მოხმარებელი ყავს ამ მანქანას. ვისაუბრებ იმაზე, თუ რა ჯდება ქართულ რეალობაში ამ მანქანის ტიუნინგი, სიმძლავრის მომატება, ნასტროიკა თუ ნაწილები. რა გვიჭდება ნაწილების ჩამოტანა ამერიკიდან თუ ჩინეთიდან და რა ხარჯებთან არის დაკავშირებული 400 ცხენი, 450, 500 ცხენი, 550 ცხენის მიღება ქართულ რეალობაში ჩვენთან გელაშვილი პერფორმანსში. წავედით. ეს ვიდეო აუცილებლად გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს, ვისაც BMW 325 ყავს, N54 თუ N55, რომ მათაც გაიგონ თუ რა ჯდება ამ მოდელის ტიუნინგი, ძალის მომატება, ნასტროიკა თუ ნებისმიერი აპგრეიდი ქართულ რეალობაში. დღეს მე ვიხმწვანელებ eBay-ის და AliExpress-ის ფასებით, ვინაიდან რადგან საქართველოში N54-ის ტიუნინგოვი ნაწილები არც თუ ისე ხელმისაწვდომია და რადგანაც შეიძლება ერთი და იგივე დეტალი ღირდეს როგორც 100 ლარი, ასევე 500 ლარი, ამიტომ საშუალო ფასებს ავიღებ მე ამერიკიდან თუ ჩინეთიდან იმპორტის შემთხვევაში. სამწუხაროდ ყველაფერი არ არის საქართველოში ხელმისაწვდომი, ამიტომ ხშირად გვიწევს დეტალების იმპორტი ამერიკიდან თუ ჩინეთიდან. რადგან საქართველოში შეიძლება ვიღაცამ დაშალოს BMW 325 და იაფად გაყიდოს ნაწილები, ეგ იმას არნიშნავს, რომ ყველა შეგვიძლია იაფად ყიდვა ამა თუ იმ დეტალის და შენ თუ დაგიჯდა სიტყვაზე 50 ლარი ჰაერის ფილტრი, ეგ იმას არნიშნავს, რომ მეც 50 ლარად შევძლებ ამის ყიდვას. მე შეიძლება დამიჯდეს 350 ლარი, იმიტომ რომ ეს არის მისი რეალური ფასი. მას ასე დავიწყოთ. ავიღოთ ჩვეულებრივი BMW 325 N54 ძრავით, რომელიც გამოდიოდა 2007-2008 წლებში და ასე შემდეგ. ქარხნული ეს მანქანა ყოველგვარი მოდიფიკაციის გარეშე ჩვენს Mustang Dyno Stand-ზე აჩვენებს საორიენტაციოდ 250-დან 270 ცხენის ძალამდე საბურავზე. როგორც იცით, მანქანა როდესაც გამოდის ქარხნიდან და კატალოგში უწერენ 306 ცხენის ძალას, რეალობაში ეს 306 ცხენის ძალა შეიძლება იყოს 310 ცხენის ძალა, 315 ცხენის ძალა, ან თუნდაც იგივე 305-306 ცხენის ძალა. ყოველთვის არის სხვადასხვაობა მანქანებს შორის და არასდროს არ არის ისე, რომ რაც უწერია კატალოგში, იგივე ძალას აჩვენებს სტენდზე. არა, ეს დაივიწყეთ, ესე არ ხდება. დღევანდელ ვიდეოში მე ვისაუბრებ სიმძლავრეზე, რომელიც არის ნაჩვენების საბურავზე. როგორ გამოთვალოთ საბურავიდან ნაჩვენები ძალა მახავიგზე, ანუ ძრავზე? მაგალითად, ქარხნული 325 თუ გაჩვენებს საბურავზე 250 ცხენის ძალას, ეს ციფრი უნდა გავყოთ 0.82-ზე, რომ მივიღოთ სიმძლავრე ძრავზე. ეს არის დაახლოებითი კალკულაცია და არა ზუსტი, და რატომ მაინცდამაინც 0.82-ზე? ტრანსმისიული დანაკარგი ამ მოდელებს აქვს დაახლოებით 18%. ანუ რომ გავიგოთ სიმძლავრე ძრავზე, ტრანსმისიული დანაკარგის შედეგად მიღებული შედეგი, რომელიც გავზომეთ საბურავზე, უნდა გავყოთ 0.82-ზე და მივიღებთ სიმძლავრე ძრავზე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ გვაქვს 250 ცხენის ძალა საბურავზე, რომ გავყოფთ 0.82-ზე, მივიღებთ 304.87 ცხენის ძალას ძრავზე, მახავიგზე. ეს არის ის ციფრი, რომელიც ასე თუ ისე შეესაბამება კატალოგის მაჩვენებელს. მაშასე, როდესაც გვაქვს აბსოლუტურად ქარხნული 325, არავითარი მოდიფიკაცია მას არ გააჩნია და გვინდა დავიწყოთ ელემენტარული სიმძლავრის მატებით. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის აალების სანთლები, ანუ სვეჩები, მოხსნათ, შევამოწმოთ რა აყენია. თუ ამ სვეჩებს აქვს გავლილი 10000 ან 20000 კილომეტრი ან მით უმეტეს მეტი, აუცილებლად მოხსენით, გადააგდეთ ან ვიღაცას აჩუქეთ ეს სვეჩები და შეიძინეთ ერთი ან ორი ბიჯით ცივი სვეჩები NGK-ის ფირმის და დააყენეთ თქვენს ძრავზე. ეს აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ დაიწყოთ თქვენი მანქანის ტიუნინგი. ანუ ტიუნინგი იწყება ელემენტარული სერვისით, რომელიც უნდა ჩაუტარდეს ყოველ 10000 კილომეტრზე მანქანას. უნდა მიიყვანოთ შესაბამის სერვისში, შეამოწმოთ მანქანის მდგომარეობა, შეამოწმოთ აალების სანთლები, შეამოწმოთ ბაბინები, შეამოწმოთ ზეთი,
და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზეთის ცვლილება ამ მანქანაზე არის სავალდებულო და აუცილებელი. რაც უფრო ხშირად შეუცვლით ზეთს, მით უფრო დიდხანს მოგემსახურებათ მანქანა. მე პირადად ჩემს მანქანაში ვასხავ 5:30-ზე ან 5:40-ზე ზეთს. შეგნებულად არ დავასახელებ რა ბრენდის ზეთს ხმარობ, იმიტომ რომ არ ჩამეთვალოს რაღაცა კონკრეტული ბრენდის აგიტაციაში. როდესაც ჩამოყავთ მანქანა ამერიკიდან თუ ევროპიდან თუ იაპონიიდან არ აქვს მნიშვნელობა რაც არ უნდა შენახული იყოს მანქანა მას ჭირდება დროული მოვლა და დროული სერვისი არ აქვს მნიშვნელობა რამდენი აქვს თქვენ მანქანას გავლილი თუ თქვენ დროულად არ მოემსახურებით მას იგი აუცილებლად გამოვა ადრე თუ გვიან წყობრიდან საქართველოს სამწუხაროდ მოვლის კულტურა არ არსებობს და ძალიან ბევრ პრობლემას აწყდებიან მომხარებელი ზუსტად ამ მიზეზის და გამო სანამ მოიყვანთ ჩვენთან მანქანას სიმძლავრის მოსამატებლად აუცილებლად უნდა შეცვალოთ აალების სანთლები, იმიტომ რომ 99% მანქანების, რაც მოდის ჩვენთან სანასტროიგოდ, ყველას აქვს ძველი და დიდი გარბენის მქონე აალების სანთლები, ანუ იგივე სვეჩები. თქვენს მანქანაზე BMW 325-ზე თუ აპირებთ tuning-ს, პირველ რიგში იყიდეთ NGK-ის 1BG-ით ცივი სვეჩები, რომელიც კომპლექტი საორიენტაციოდ დაგიჯდება $80 eBay-ზე. მისი ტრანსპორტირება იქნება საჭირო განბაჟება და კიდევ მონტაჟი. საორიენტაციო ხარჯი თვითონ სანთლების ამერიკაში არის $80. მეორე ეტაპი არის ბაბინები და მისი ჩიბუხები. ბაბინები არის ეს ის მოწყობილობა, რომელიც დგას აალების სანთლებზე და აწვდის დენს სვეჩას, რათა ააფეთქოს სმესი ძრავში. ეს ბაბინები გამოდის ხშირად მწყობრიდან, იმის და ისევ და ისევ იმის და გამო, რომ დროულად არ ხდება მათი შეცვლა და მომსახურება. აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება მის მდგომარეობას და ხშირ შემთხვევაში N-54 ძრავებზე ეს ბაბინები არ ვარგა და გირჩევთ რომ შეცვალოთ და დააყენოთ N-55, მაგალითად F-1535-ის ბაბინები, რომელიც კომპლექტი შეიძლება დაგიჯდეთ საორიენტაციოდ $130-150. მე გეუბნებით მეორად ბაბინებზე და არა ახლებზე. ახლები გაცილებით ძვირიღირს და ვიღაცამ რო გითხრათ ახალი ბაბინები მაქვს 300 და 400 ლარად, ეს აუცილებლად იცოდეთ რომ არის ჩინური და არა ორიგინალი. ორიგინალის ფასი არის საკმაოდ ძვირი. თითო ბაბინა ღირს 150 ლარი მაინც ახალი. და წარმოიდგინეთ ვიღაცა 300-400 ლარად თუ ღირს ჩამოტანილ ბაბინას, ესე იგი ის აუცილებლად ჩინურია და არ გირჩევთ ამ ჩინურის დაყენებას. მაქსიმალურად მოერიდეთ თუ გინდათ აერიდოთ თავიდან პრობლემები. აუცილებლად ჩაასხით კარგი ხარისხის ზეთი მანქანაში და შემდგომ მოიყვანეთ მანქანა დასაჯუნინგებლად. თქვენ მანქანაში აუცილებლად უნდა ასხათ სუპერი საწვავი. თუ სუპერი საშუალება არ არის თქვენს რაიონში, თქვენს ქალაქში, მაშინ მინიმუმ პრემიუმი. ის თეორია და ის ზღაპარი, რომ ამერიკული მანქანაა და რეგულარი და ნაგავი ბენზინი უნდა ვასხათ, დაივიწყეთ. ეგეთი წარმოდგენა ნუ გაქვთ. ამერიკაშიც არის ისეთივე კარგი ხარისხის საწვავი, როგორც არის ჩვენთან ან სხვა ქვეყნებში. უბრალოდ ამერიკაში არის სხვა კლასიფიკაცია და განსხვავდება საქართველოსგან. ამერიკული 91 ოქტანი არის ჩვენი 95 ოქტანი. და ზუსტად ამ ციფრებს ხალხი შეხავს შეცდომაში. და რახან ბაკის თავსახურზე აწერი 91 ოქტანი, ხალხს გონია რომ უნდა ჩასხან რეგულარი. არა, დაიმახსოვრეთ, თქვენს მანქანაში, ტურბინიან მანქანაში პრემიუმზე დაბალი საწვავი არ ჩაასხათ. თუ მანქანა არის ქარხნული. როდესაც მანქანას დააჯუნინგებ და დაანასტროიგებ და სიმძლავრეს მოუმატებთ, თუ გნებავთ რომ მიიღოთ უკეთეს შედეგი და თუ გნებავთ რომ მანქანა იყოს უფრო უსაფრთხოდ, აუცილებლად გამოიყენეთ სუპერი 98 ოქტანი. დავიწყოთ პირველი ეტაპით. თუ გვინდა მივიღოთ მანქანაზე დაახლოებით 280-დან 300 ცხენის ძალამდე საბურავზე, ამისთვის გვჭირდება ესე იგი აალების სანთლების შეცვლა პირველ რიგში. 1BG ცივი უნდა დავაყენოთ, რაც გვიჯდება სადღაც $80 ფარგლებში და მოიყვანოთ ჩვენთან, რომ დავანასტროიგოთ. ნასტროი გაჯდება $250. მაშ ასე, პირველი ეტაპი, რომ მივიღოთ 280-დან 300 ცხენის ძალამდე საბურავზე, გვიჯდება სადღაც საორიენტაციოდ $330. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ ყველა ის დეტალი, რასაც მე გეტყვით, იქნება სანთლები, ბაბინები თუ რაიმე სხვა ნაწილი, რომელიც არის ჩამოსატანი. ზუსტად ამ ჩამოტანის და განბაჟების ხარჯები დაემატება ამ ბიუჯეტს. რაც მე არ ვიცი და წინასწარ ვერ გეტყვით თქვენ რა დაგიჯდებათ, იმიტომ რომ ყველას თავისი მეთოდი აქვს ჩამოტანის და ასე შემდეგ. თუ გვინდა მივიღოთ 300-დან 350 ცხენის ძალამდე საბურავზე, ამისთვის საჭირო არის შემდეგი მოდიფიკაციები: აალების სანთლები 1BG ცივი, ბაბინები
N95-ის F1-525-დან, რომელიც საორიენტაციოდ გვიჯდება მეორადი 130-დან $150-მდე, 6 ცალზეა საუბარი. Da ჩვენი ნასტროიკის მომსახურება $250. Საბოლოო ჯამში ხარჯი გამოვიდა $460 ფარგლებში და მივიღეთ 300-დან 320 ცხენის ძალამდე საბურავზე. Თუ ეს ძალა არ ყოფნის და გვინდა მივიღოთ უფრო მეტი, მაგალითად 320-დან 360 ცხენის ძალამდე, როდესაც გვინდა საბურავზე რომ მივიღოთ, აქ უფრო მეტი მომზადება არის საჭირო მანქანისთვის ვიდრე წინამორბედ ეტაპებზე. Იმიტომ რომ ტემპერატურა უფრო იზრდება, ნატვირთვა უფრო იზრდება მანქანაზე და შესაბამისი მოდიფიკაციები გვჭირდება. Მაგალითად გვჭირდება ისევ აალების სანთლები, გვჭირდება ბაბინები, გვჭირდება დაუნფაიფი, რომელიც eBay-ზე შეგვიძლია შევიძინოთ დაახლოებით $300 მიდამოში. რა თქმა უნდა, არის eBay-ზე არჩევანი ჩინური $100-იანი, $150-იანი დაუნფაიფების, მაგრამ ამ $100 დაემატება კიდევ ზევიდან იმდენი ხარჯი, რომ არ გიღირთ ნამდვილად იაფფასიანის შეძენა. Როგორც წესი, ჩინური იაფფასიანი დაუნფაიფები არ დგება პირდაპირ მანქანაზე და ყოველთვის ჭირდება გადაკეთება, რაც საკმაოდ დიდ პრობლემებთან არის ხოლმე დაკავშირებული და კიდევ დამატებით ხარჯებს იწვევს. Ამიტომ მე გირჩევდით, რომ გადაიხადოთ ცოტა უფრო მეტი, დაახლოებით $300 მიდამოში და ჩამოიტანოთ წესიერი ხარისხის დაუნფაიფები. Ამის გარდა გვჭირდება ინტერკულერი, რომელიც შეგვიძლია შევიძინოთ eBay-ზე მაგალითად $400-$500 და $700-ადაც ბრენდი, ან ქართულ რეალობაში ავიღოთ ორი ქარხნული ინტერკულერი, ერთმანეთზე გადავაბათ, გადავადუღოთ, ახალი ხუფები გავუკეთოთ და დავაყენოთ ქარხნულის ადგილას. Ეს უფრო ეფექტურს ხდის გაგრილების სისტემას და უფრო ბიუჯეტური ვარიანტი არის ქართულ რეალობაში, რომელიც საორიენტაციოდ შეიძლება დაგიზიოთ $200 მიდამოებში. Თუმცა შეიძლება უფრო მეტიც დახარჯოთ, ან უფრო ნაკლები, მაგრამ ორიენტირად ავიღებ $200. Ამის გარდა გჭირდებათ ჰაერის ფილტრები, რომელიც თქვათ BMS ან eBay-ზე ღირს საორიენტაციოდ $100 და დგება ან ქარხნულ ყუთში, ან ქარხნული ყუთის ნაცვლად და ჩვენი ნასტროიკის მომსახურება $150. Საბოლოო ჯამში ხარჯი გამოგვივიდა $1060, რასაც ჭირდება კიდევ ტრანსპორტირება ნაწილების და განბაჟება, მაგრამ საორიენტაციო ხარჯად შეგიძლია დაიღოთ $1000-$1060 მიდამოში. Როდესაც გვჭირდება 380-დან 420 ცხენის ძალამდე საბურავზე, გვჭირდება შემდეგი მოდიფიკაციები: აალების სანთლები, ბაბინები, დაუნფაიფი, ჩარჯფაიფი. ჩარჯფაიფი არის მილი, რომელიც დგება ინტერკულერსა და დროსელს შორის. მასზე აყენია ბლოუ-ოფები და იგი საორიენტაციოდ eBay-ზე ღირს $70-დან $150-მდე, ჩინურზე მაქვს საუბარი. Არის, რა თქმა უნდა, უფრო ძვირიანი არჩევანიც, მაგრამ მუშა არის სადღაც $150 მიდამოში. იაფფასიანი ჩარჯფაიფის ყიდვას არ გირჩევთ, იმიტომ რომ დაუნფაიფივით არ ერგება მანქანას, ედება კუზაოს და ძალიან რთული არის ხოლმე მისი დაყენება. ჩვენ შემთხვევაში ეს ჩარჯფაიფი არის ხოლმე გადასაჭრელი, გადასაკეთებელი და ხელახლა ასაწყობი, რაც კიდევ დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამიტომ ან თავიდანვე ნულიდან ააწყეთ ადგილობრივად, ჩვენთან მაგალითად რომ ააწყოთ დაუნფაიფი, საორიენტაციოდ $150-დან $200-მდე ჯდება. ხოლო რომ შეიძინოთ eBay-ზე, საორიენტაციოდ გირჩევთ, რომ $150 მიდამოში გადაიხადოთ. შემდგომ ინტერკულერი ისევე მივაწვეთ ადგილობრივ ნაწარმს და $200 ფარგლებში დავხარჯოთ. Blow-off-ი, რომელიც შეგვიძლია ვიყიდოთ $50-დან $400-მდე, ჩინური თუ ბრენდი, და საშუალო ფასს ავიღებ მეორად ბრენდზე $100, რომელიც შეგიძლია საქართველოსშიც იშოვოთ ან eBay-ზე იყიდოთ მეორადი. და ამის გარდა გვჭირდება ჰაერის ფილტრი, ანუ ინთეიქი, იქნება ეს BMS-ის თუ ემისი, რა ქვია, კაენდენის, არ აქვს მნიშვნელობა. სადღაც $100 უნდა ვივარაუდოთ ამ საქმეზე. გვჭირდება ჩვენი მომსახურება ძრავის კომპიუტერის ნასტროიკაზე და ამ სიმძლავრეზე აუცილებელი არის ტრანსმისიის ნასტროიკას, თუ თქვენი მანქანა არის ავტომატიკა, რაც ჩვენთან საორიენტაციოდ $250 ჯდება ისევე. და ამასთან ერთად გვჭირდება PCV კლაპანი, რომელიც აყენია ძრავის ხუბში და პასუხისგებელი არის ძრავის ვენტილაციაზე. ხშირ შემთხვევაში, როდესაც
დაუფაიებებს ცვლიან და ცოტა პატარა მოდიფიკაციებს უკეთებენ მანქანას. N94-ები იწევს ბოლვას. Იმის და გამო რომ აი ეს PCV კლაპანი არის გაფუჭებული და გამოსული წყობრიდან და მას სჭირდება შეცვლა. Am klapanis shetsla sakartveloshi chdeba saorientatsiot $50-დან $70-ამდე. Saubari aris adgilobrivat gaketebul klapanze. Ratkomda aris $100-iani klapanits, romels Amerikashi iqideba da shegizle sheizinot, tumtsa sakartveloshi chventan gaketebuli klapanits sakmot kargat mushaobs da chven piradat vaketebt am klapnebs da qidit $50-$70-ის მიდამოში. Plus, ratkomda shetslis momsakhureba. Ავიღოთ ორიენტირად $50 და ამასთან ერთად გვჭირდება ბენზონასოსი, რომელიც გირჩევთ რომ იყიდოთ ვალბრო 450 ლიტრიანი და დაგიჯდებათ ეს eBay-ზე დაახლოებით $150 ფარგლებში ორიგინალი ნასოსი. არის უფრო იაფასიანებიც $80, $90, $100, $120, მაგრამ იაფასიანის შეძენას არ გირჩევთ, ისევე იმის და გამო რომ ეს არის საწვავის სისტემის ნაწილი და მისი წყობრიდან გამოსვლის შემთხვევაში შეიძლება შეეწეროს თქვენი ძრავი. ამიტომ გადაიხადეთ უფრო მეტი, დაეზღვიეთ თავი და იყიდეთ ორიგინალი და ხარისხიანი საწვავის ნასოსი. ავიღოთ ორიენტირად $150 და საბოლოო ჯამში ჩვენი ხარჯი 380-დან 420 ცხენისდალამდე საბურავზე გამოგვივიდა $1760. ამ თანხაში, რა თქმა უნდა, არ შედის ტრანსპორტირება და გამბაჟება ნაწილების და შესაბამისად ხარჯი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. გადავინაცვლოთ უფრო მძიმე არტილერიაზე, როდესაც საუბარი არის 400-დან 450 ცხენისდალამდე საბურავზე. აქ საჭირო არის ისევე ალების სანთლები, ბაბინები, დაუნფაიფები, ჩარჯფაიფი, ინტერკულერი, ბლოუოფი, გლუში წელის გადაკეთება არის საჭირო და ქარხნული უნდა მოხსნათ და ან ააწყოთ ახალი, ან ჩამოიტანოთ მზა გლუში წელი. მე ორიენტირად ავიღე დაახლოებით $300. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გააკეთებთ საქართველოში ადგილობრივად გლუში წელს, საორიენტაციო ხარჯი შეიძლება გქონდეთ $300 მიდამოში. შეიძლება ვიღაც უფრო ნაკლები დაუჭდეს, შეიძლება ვიღაც უფრო მეტი დაუჭდეს, მაგრამ საორიენტაციო ხარჯი ავიღე $300. ამის გარდა გჭირდებათ ძრავის კომპიუტერის ნასტროიკა, ჩვენი ტრანსმისიის ნასტროიკა, გჭირდებათ PCV კლაპანი, გჭირდებათ ინთეიქის გადატანა მგზავრის მხარეს, რაც ხელს უწყობს უფრო იოლად ჰაერის შეწოვას ტურბინისკენ და უფრო ეფექტურად სიმძლავრის გამომუშავებას. ეს მომსახურება, რომ ინთეიქი გადაიტანოთ ძრავის მეორე მხარეს, საორიენტაციო დაგიჯდებათ $350. საუბარი არის ჩვენთან ამის მონტაჟზე. Да, амис карда дакчирდებათ მეთანოლის შეფრქვევის სისტემა, რომელიც eBay-ზე დაახლოებით $500 ფარგლებში მერყეობს, არის უფრო ძვირიანი კიდებიც და არის უფრო იაფიანის კიდებიც. ამიტომ მე ავიღე ორიენტირად $500-იანი კიტი და გჭირდება ასევე ბენზონასოსი, ისე ვალბრო, რომელიც $150 იყებს. საბოლოო ჯამში ხარჯი 400-დან 450 ცხენისდალამდე საბურავზე გამოგვივიდა $2,830. ამას პლუს დაემატება ტრანსპორტირება და განბაჟება ნაწილების. როდესაც უკვე მანქანაზე გვაქვს 400-დან 450 ცხენისდალამდე საბურავზე და გვინდა უფრო მეტი სიმძლავრე მივიღოთ, ამისათვის საჭირო არის უკვე არსებულ მოდიფიკაციებს დავამატოთ ტურბოს აპგრეიდი. დღევანდელ დღეს N94-ზე ტურბოს აპგრეიდი არის საკმაოდ პოპულარული, თუმცა არც თუ ისე იაფი სიამოვნებაა. არის უამრავი კომპანია, რომელიც აწარმოებს უკვე დააპგრეიდებულ მზა ტურბინებს. მაგალითად, რო გადავხედოთ eBay-ზე, უამრავი ტურბო იყიდება $1,000-ად, $1,500-ად, $2,000-ად, $3,000-ად, $4,000-ად, $5,000-ად. არჩევანი არის ძალიან დიდი. იმისაც, რომ მივიღოთ 450 და 520 ცხენისდალამდე საბურავზე, 98 ოქტანზე თავის მეთანოლებით და ყველაფრით, საჭირო არის საკმაოდ ესეთი მოზრდილი ფრთების მქონე ტურბო, რომელიც ქარხნულ ადგილას ქარხნულივით დადგება. ასეთი ტურბოს ღირებულება ამერიკაში არის საშუალოდ $1,500 მაინც, რომელსაც პლუს ტრანსპორტირება ჭირდება და საკმაოდ ძვირი დაჭდება, იმიტომ რომ ძიმეა და კიდევ განბაჟება დაჭირდება, რაც საბოლოო ჯამში $2,000-ზე მეტი იქნება ხარჯი მარტო ტურბოზე. ამიტომ ჩვენ გელაშვილი პერფორმანსმა შევიმუშავოთ ჩვენი საკუთარი პროდუქტი, რომელიც გამართლებული არის და ძალიან კარგად მუშაობს. ეს არის ჩვენი ტურბოს აპგრეიდი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ გამოიმუშაოს მანქანამ
500-520 ცხენის საბურავზე. ჩვენ turbo upgrade-ი შედგება შემდეგი კომპონენტებისგან. Ახალი წინა და უკანა ფრთებით, ანუ ახალი ღერძი და ფრთებით, რომელიც არის ბილეტი, უფრო მткиცე ალუმინისგან გაკეთებული, უფრო გამძლე და უფრო მსუბუქი. Ეს გვაძლევს საშუალებას გამოემუშავოთ უფრო მეტი სიმძლავრე, გაცილებით უფრო მარტივად და ეფექტურად. Გვაძლევს საშუალებას გქონდეს უფრო დაბალი ტემპერატურა ინთეიქში და ამასთანავე უფრო მეტი სიმძლავრე მივიღოთ. Ჩვენ turbo upgrade-ი ჯდება $1000 ეკვივალენტი ლარში და upgrade-ს ჭირდება რამოდენიმე დღე. Ამისთვის საჭირო უბრალოდ თქვენი ქარხნული ტურბინები მოგვიდანოთ, ჩვენ დავაუპგრეიდებთ და რამოდენიმე დღეში შეძლებთ დააყენოთ მანქანაზე და ისიამოვნოთ. რა თქმა უნდა, ეს upgrade-ი იმის ფონზე თუ რა ღირს eBay-ზე და AliExpress-ზე ამ მანქანის ტურბინები არის საკმაოდ იაფი. Იმიტომ რომ დღევანდელ დღეს N-54-ის წესიერი turbo რომ შეიძინოთ, უნდა გადაიხადოთ $2000-დან ზევით. ხოლო ჩვენ კი იგივე შედეგს გთავაზობთ $1000 ეკვივალენტი ლარად. Საბოლოო ჯამში რომ მივიღოთ 450-დან 520 ცხენის ძალამდე საბურავზე, ამისთვის გვჭირდება $3830 პლუს ნაწილების ტრანსპორტირება და განბაჟება. Კიდევ ამ ნაწილების მონტაჟის ხარჯი და საბოლოო ჯამში ყავს მანქანა, რომელიც გამოიმუშავს 450-დან 520 ცხენის ძალამდე საბურავზე. ეს არის სწორედ ის ხარჯები, რომელიც თქვენ ასე ძალიან გაინტერესებდათ. Თუ რა ფინანსები არის საჭირო იმისთვის, რომ მივიღოთ ესა თუ ის შედეგი. მე მგონი ძალიან დეტალურად და მარტივად ავხსენი ყველაფერი. ეს ვიდეო აუცილებლად გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს, ვისაც BMW 325 ყავს და უნდა მისი გაძლიერება და დაჭუნინგება, რათა შეიქმნას წარმოდგენა თუ რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ამ მანქანის ტიუნინგი და ამ მანქანის ნაწილების შეძენა. რა თქმა უნდა, ვიღაცა შეიძლება ხელი მიუწვდება უფრო იაფად ამ დეტალებზე. ეგ უკვე თქვენი საქმეა, მაგრამ ჩვენ ორიენტირად ავიღეთ საშუალო ფასები eBay-ზე და ისე გაგაცანეთ თქვენ ხარჯსაღრიცხვა. როდესაც შევიძინე მე BMW 325 N-54 ძრავით ჩემი მეუღლისთვის, ეს იყო ერთგვარი თავგადასავალი. ვიყიდე მანქანა, რომელსაც იდეაში ყველაფერი ჰქონდა გაკეთებული. ინთეიქიც ეყენა, დაუნფაიფიც ეყენა, ფილტრები ჰქონდა და პროგრამაც ჩაწერილი იყო კაროპკაშიც, ძრავშიც. მანქანა იდეაში მოხოდილი იყო და რო გადაგეხედათ, ყველაფერი იყო იმისთვის, რომ მანქანას ქონოდა სადღაც 400 ცხენის ძალა საბურავზე. თუმცა ყველაფრის მოხსნა და გადაყრა მომიწია, იმიტომ რომ არაფერი არ იყო გაკეთებული სწორად. იყო უბრალოდ მიყრით ლაფატკით ნაწილები, გაგონილი ქონდა ვიღაცას, რომ იყო საჭირო გლუშიწელი, გააკეთა გლუშიწელი ოღონდ წვრილი დიამეტრის, ინთეიქი იყო საჭირო ისიც გააკეთა ოღონდ წვრილი დიამეტრის, გადაბმები იყო საშინელი, ნასვარკი ნასვარკათარ ვარგოდა, შესრულებული სამუშაო იყო სასწაული უბრალოდ, ნუ აი ინტერსარუსურებ ისეთი. შესაბამისად მანქანას ის სიმძლავრე არ ქონდა, რაც რეალურად იგივე მოდიფიკაციებით შეეძლო რომ გამოემუშავებინა და ელემენტარული, როდესაც გლუშიწელი შეუცვალე მანქანას და ავაწყე ჩვენ თვითონ 25 ცხენის ძალა საბურავზე მივიღე განსხვავება. მარტო გლუშიწელის შეცვლით და არავითარი ნასტროიკა, არავითარი ჩარევა სხვა რამეში. უბრალოდ მოხსენი არსებული სპორტული გლუშიწელი, გადავდე გვერდზე, ავაწყე ჩვენი გლუშიწელი თავიდან ბოლომდე და მივიღე 25 ცხენის ძალა საბურავზე. შემდგომ, როდესაც დავაყენე ინთეიქი, კიდევ ერთი მაგდენი მივიღე საბურავზე სიმძლავრე. ძალიან დიდი განსხვავება მივიღე, როდესაც სწორად გავაკეთე ყველაფერი. სწორად გაკეთებული საქმე უკვე ძალიან დიდ შედეგს იძლევა. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ გააკეთებს და სად გააკეთებს, თქვენ გარაში გააკეთებთ თუ საკმაოდ ძვირად ღირებულ სერვისში. მთავარია, ვინც აკეთებს საქმეს, იცოდეს რას აკეთებს და იცოდეს როგორ კეთდება ესა თუ ის საქმე. ზუსტად ეს არის განსხვავება სხვებსა და ჩვენ შორის, რომ ჩვენ ვიცით რა არის საჭირო თქვენი მანქანისთვის და როგორ გავაკეთოთ საქმე სწორად, იმისთვის რომ მიიღოთ სასურველი შედეგი. არა აქვს მნიშვნელობა ეს ქარხნული მანქანა იქნება თუ მოდიფიცირებული სარბოლო, ყველა მანქანაზე შეგვიძლია თქვენთვის სათანადო პროდუქტის შემოთავაზება, იმისთვის რომ თქვენმა მანქანამ იმუშაოს გამართულად, სტაბილურად, უსაფრთხოდ და თქვენ და თქვენი მანქანა ორივე კმაყოფილები იყოთ. ჩვენი მომსახურება და ჩვენი ფასები არის ყოველად ადეკვატური, იმიტომ რომ ვაფასებთ ჩვენს გამოცდილებას და ცოდნას. ზუსტად ეს ცოდნა არის, რაც დაგაზოგინებთ თქვენ საკმაოდ დიდ თანხას და არ დაგჭირდებათ ხელმეორედ ყველაფრის გადაკეთება მანქანაზე, ისევე როგორც მომიწია მე ჩვენს შეძენილ 325-ზე.
ვიღაცამ დახარჯა ძალიან დიდი ფული იმისთვის, რომ გააკეთებინა ყველაფერი, მაგრამ მე აუდიკი გადავყარე ყველა დეტალი და გავაკეთე ხელმეორედ. ეს რო ყოფილიყო ჩვეულებრივი მომხმარებელი, იტყოდნენ, რომ აი ამ მანქანას არ აქვს ის ხოდი, თუმცა ყველაფერი გაკეთებული. ეს მანქანა არ დადის ისე, როგორც უნდა იაროს. აი ყველაფერი გაუკეთე, მაგრამ ნელია. ნელი იქნება, იმიტომ რომ ნაწილები და შესრულებული სამუშაო არის არასწორი. თავარია, რომ არჩევანი გააკეთოთ სწორად და სწორ მისამართზე მიიყვანოთ მანქანა იქ, სადაც კეთდება წესიერად საქმე. ვინც იცის, რა არის თქვენ მანქანაზე საჭირო, ვინც იცის, როგორ გააკეთოს ესა თუ ის სამუშაო და ელემენტარულად კაპოტს როდესაც ახდით, არ უნდა შეგრცხვეთ იმისი, თუ რა გაქვთ გაკეთებული და ვიღაცამ არ უნდა თქვას, რომ სარეცხის თოკები რატო გაქვს გაჭიმული და სარეცხი რატო გაქვს გაფენილი კაპოტ ქვეშ. ასეთ შემთხვევები ძალიან ბევრია და ასეთი დაჭიმულები მანქანები ჩვენთან ძალიან ხშირად მოდიან. გირჩევთ, რომ მანქანაზე არ დაზოგოთ ფული, როდესაც ეხება ეს ტიუნინგს და თუ არ გაქვთ საშუალება იმისი, რომ გააკეთოთ, უბრალოდ დაანებეთ თავი და გააკეთეთ მაშინ, როდესაც გექნებათ საშუალება. ეს უფრო სწორი არის, ვიდრე იაფად გააკეთო და უხარისხოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შედეგი არ გექნება ის, რასაც ელოდები და იქნება უბრალოდ იმედ გაცრუება. თუ გადაწყვიტავთ მანქანის გაკეთებას, ჩვენი მისამართი უცვლელია, მივყოფებით თბილისში, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-სა და Instagram-ზე, დავგეგმოთ თქვენი პროექტის მსვლელობა, შევხვდეთ და დავიწყოთ კეთება. ჩვენთან შედეგი ყოველთვის გარანტირებული, თუ ისე გააკეთებთ, როგორც ჩვენ გირჩევთ. თუ გაქვთ პროექტი, რომელზეც გჭირდებათ მეთვალყურეობა, დახმარება და კონსულტაცია, ანუ საკონსულტაციო მომსახურება, ჩვენ ეს მომსახურება გვაქვს და არის ფასიანი, შეგიძლიათ მოგმართოთ Facebook-სა და Instagram-ზე, გვითხრათ თქვენი პროექტის შესახებ და ჩვენ გაგიწევთ კონსულტაციას და დახმარებას, როგორც ჩვენ საკუთარ მანქანაზე. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ აკეთებთ თუ სხვა აკეთებს. ჩვენთვის მთავარია, რომ ჩვენამდე დასანაშროიგებლად მოვიდეს გამართული მანქანა და სწორად გაკეთებული მანქანა. ჩვენი მომსახურება და ჩვენი ცოდნის გაზიარება არის ფასიანი მომსახურება არის, როგორც იქნება ეს ნასტროიკა, სანთლების შეცვლა მანქანაზე, ფილტრების შეცვლა თუ რაიმე სხვა. კონსულტაცია ჩვენთან უფასო არ არის, იმიტომ რომ ამ საქმეს მიაქვს საკმაოდ დიდი დრო და ჩვენ გიზიარებს ჩვენს გამოცდილებას და ჩვენს ცოდნას, რაც ქუჩაში არ ყრია და უფასო ნამდვილად არ არის. ძირითადად ეგრეა. აუცილებლად დაგვიტოვეთ ვიდეოს კომენტარებში თქვენი მოსაზრება, რას ფიქრობთ ამ მანქანაზე და ამ მოდელზე, მოგწონთ თუ არა ჩვენი ვიდეოები, აუცილებლად დალაიკეთ ეს ვიდეო და გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს. თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, აუცილებლად დააჭერთ Subscribe-ს და მიაჭერეთ პატარა ზარს, რომ არ გამოუშვათ ჩვენი ახალი ადვირთული ვიდეოები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას, მომავალ შეხვედრამდე. ახლობლებს.